Sağ ol, Judobisa, dres orşabatıya da niçeriz uko meure pirdapiri eteriz dasrulebis şemdek Rustavi Oris gamis eterşia gadatsema Sport Time-i, romelsats tsarmogidgent Tbilisi 2015 saorganizatsio komiteti. Oriatas tchutmeti tslis tamashebistvis zadeba mimdinareobs qvela sakheobashi, mat shoris ari kalta dziudo, es sakheoba kalta shoris randomime tslis tsin dainerga chventan da ravitsi, zalyan pasapasukhisgeblo amotsana akt dziudo samqaros tsarmadgelebs. Jeronat momomzadot chveni nakrebi ახალგაზრდა ძიუდოისტების, გოგონა ძიუდოისტების ნაკრები 2015 წლის თბილისის თამაშებისათვის. ვიდრე წარმოგიდგენდეთ ჩვენ სტუმრებს და დაიწყებდეთ უშუალოდ უკვე სიტუაციის შესახებ საუბარს, ნახოთ რეპორტაჟი. 50-ზე მეტი მონაწილე და გაზრდილი კონკურენცია. ასეთია საქართველოს ქალ ძიუდოისტთა ჩემპიონატი, რომელსაც წელს გორის გურამ პაპიტაშვილის სახელობის ძიუდოს დარბაზმა უმასპინძლა. თავად საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი გოგონათა მომზადების დონით კმაყოფილი დარჩა. Udes kuradgeba saqiro gogonebis dziudos aghmarobisaus. Ai khla medres pirorada vesari am gonize ratko misasalmebelia, magra autsilebelia rayonebshi gaaktivudren am memartuli. Itor chven gvinda rayonidan upro tamami gogonebi ase tvgat to mebzolinda. Nu misasalmebelia dges mekvaqofili ori setiletebi chatres uvajeb arisian zogzeitsva. Da minda ro meulos qela champions tsarmadeba. Გოგონათა შორის ძიუდო სულ უფრო პოპულარული ხდება. განსაკუთრებით კი 1999-2001 წლებში დაბადებულ სპორტსმენთა შორის. ამის ერთ-ერთი მიზეზი ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალია. ამიტომაც ოლიმპიური ნაკრების ასაკობრივ ჯგუფში უშეღავათო კონკურენცია იყო. ნაკრების ლიდერთა მზია ბებოშვილისა და ნინო მგელაძის ორთაბრძოლა დაძაბულად წარიმართა და მხოლოდ ერთი შეცნობის შედეგად ბებოშვილის გამარჯვებით დასრულდა. თუმცა აჭარის გუნდის ერთ-ერთი ლიდერი ამბობს, რომ მას თბილისი ახალგაზრდა ოლიმპიურ ფესტივალზე ასპარეზობის იმედები ჯერ კიდევ არ დაუკარგავს. შემეძლო რა თქმა უნდა გამარჯობა, მაგრამ ჩემმა შეცდომამ გადაწყვეტა ჩემი ბედი და გამოვარდი ფინალიდან. სამწუხაროდ დავუშვი დიდი შეცდომა და ვეცდები რომ გამოვასწორო მომავალში, გამოვასწორებ ყველაფერს, უკეთესად ვივარჯიშე, ორმაგად მომემზადები და შევეცდები მომავალში გავიმარჯვო. რა თქმა უნდა, ჩემი უპირველესი მიზანი არის ოლიმპიადაზე მოხვედრის და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ. ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის მონაწილეობის კიდევ ერთი კანდიდატი სალომე მჭედლიშვილია, რომელმაც მაყურებელთა სიმპათიების მოპოვება შეძლო და ახლა იგივეს გაკეთებას უკვე თბილისშიც შეეცდება. Ეს დამატებითი სტიმული და ძალიან დიდი ბედნიერებაა ჩემთვის და არა მარტო ნებისმიერი სპორტსმენისთვის, იმიტომ რომ შენ საკუთარი ქვეყნის დედაქალაქში გეძლევა შანსი რომ ასახელო შენი ქვეყანა. დიდი ბედნიერებაა. ჩემპიონატის მშვენებად კი საქართველოს ქალ ძიუდოისტთა ნაკრების წევრი ოლიგო ალადაშვილი იქცა, რომელმაც ტურნირი ერთი ამოსუნთქვით და ყველა ორთაბრძოლის ვადამდე მოგებით შეძლო. დიდი მომზადების შედეგი არის ეს ჩემი გამარჯობა, მაგრამ თითოეულ შეხვედრას წინ ძალიან ნერვიულობდი. არც დარწმუნებული ვიყავი საკუთარ თავში და წარმატებული ვიდი გზატკანზე. საქართველოში ნიჭიერ ძიუდოისტთა და ახალი ტალღის წამოსვლას ქალ ძიუდოისტთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი სწორედ ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს უკავშირებს. გია თენაძე ამბობს, რომ გოგონათა დაინტერესება სპორტის ამსახიობით საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში შეიმჩნევა. აშკარა პროგრესი არის ბავშვებში. თუ აქამდე იყო დამოკიდებულება, ანუ ნახევრად სერიოზული, ანუ ცოტა ზერელი დამოკიდებულება ამსახიობის მიმართ, თანდათან უკვე ბავშვები უფრო მეტი გულისყურით, გულმოდგინებით ეკიდებიან საქმეს და უკვე პროფესიონალიზმის აშკარად წინსვლა არის. იმედი გვაქვს, იმედი აი ამ დღეოდენში ჯერ კიდევ დაგვანახა, რომ აი 2015, თბილისი 2015-ზე მართლა პირნათლად წავდგებით ქალთა ძიუდო. რეგიონი, რომელიც ყველაზე მეტი სპორტსმენით იყო წარმოდგენილი, აჭარაა. 12 გოგონათან საკუთარ მხარეს მედლით 6 დაუბრუნდა, მათ შორის ოლიმპიური ფესტივალის მონაწილე ნაკრების კანდიდატებიც. კარგი დამაკმაყოფილი შედეგით ვარ. არ მოველოდით ეს ბავშვობა იბრძოლეთ სულით და გულით, ემზადებიან და ძალიან დიდი კმაყოფილება აქვს ჩვენი პატარა ბავშვები. 2015 წლისთვის კი ნაკრების საბოლოო შემადგენლობა უკვე უშუალოდ ამ ასაკობრივი სპორტსმენების ჩემპიონატების შემდეგ გახდება ცნობილი. შესაძლოა სწორედ თბილისში 2015 წელს შეძლოს ქართველმა ძიუდოისტმა გოგონამ პირველი დიდი საერთაშორისო აღიარების მოპოვება. ასეთია სიტუაცია. მოდით წარმოგიდგეთ ახლა ჩვენ სტუმრებს და შემდეგ დავიწყოთ საუბარი. კახა მოცრაძე, გოგონათა ნაკრების წევრი ძიუდოში. მზია
Bebošvili, Tbilisi 2015-ის ნაკრების კანდიდატი, ჩვენი ძიუდოისტი და ქალბატონი ნანა კირკიტაძე გოგონათა ნაკრების სვერი ძიუდოში. Ძალიან მადლობა, რომ მოვზანდით სტუდიაში. Ну, ჩვენ თქვით სიუჟეტს, რომ რამდენიმე წლის წინ დაიწყო, ასე ვთქვათ, განვითარება ქალთა ძიუდოში. Მე უბრალოდ წეგნაც გითხარი და ეხაც ვგავორ, ქალთა ძიუდოში ასე ტრადიციები გვაქვს, ასე დონეზე ვართ და თითქოს ცოტა ძალიან აბსურდულია ეს განსხვავება, რაც არის. თუმცა ვიცი, რომ გარკვეული წარმატებები გაქვთ. Მე დღეს ზოგადად გითხარით რა სიტუაციაა და მე კითხები ბევრია, იცით, იმიტომ რომ ქალთა ძიუდო საქართველოში ცოტა მშობლები როგორ უშვებენ ბავშვებს და ასე შემდეგ. Მე თვითონ აგერ ზიასთანაც გადავალთ. Შეიძლება საქართველოს დანერგვა ძიუდო გოგონების ძიუდოს ფაქტიურად ეს დაიწყო 1-7-8 წლის უკან. დაიწყო რომელსაც გოდიერ ძიურენჯელაშვილი ჩაუდგა სათავეში. შემდეგ უკვე ბატონ გიათენაძის მეთაურობით, ხელმძღვანელობით ჩვენ გარკვეულ წარმატებებს მივაღწიეთ და ახლა თქვენ თვითონ ნახეთ 50 სპორტსმენზე მეტი 50 სპორტსმენამდე იღებდა მონაწილეობას საქართველოს ჩემპიონატზე. ასე რომ ადრეც იყო ეს ჩემპიონატი, მაგრამ შეჯიბრებები მითუ, მაგრამ შემდეგ განეცადა პოლის მდგომარეობამ განეცადა წყვეტა, მაგრამ ეხლა ფაქტიურად ჩართულები არიან წვრთნელები ოლიმპიური კომიტეტი ყველა უნდა რომ ქალთა ძიუდო გაგრძელებს საქართველოში. რაც შეეხება ტრადიციებს, ევროპაში ფაქტიურად 1973 წელს ჩატარდა პირველი ევროპის ჩემპიონატი და რამხელათი წინ არიან ახლა. მაგრამ ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა ვივარჯიშო, დავეწიო და გარკვეულ წარმატებებს ჩვენს მიმოხსენ კონკურენცია გავუწიოთ მათ. Ну, ყოველ შემთხვევაში ახლა ეს 2015-ის თამაშები ძალიან კარგად გამოსაყენებელი შანსია. ქალბატონო, რა ვიცი, თქვენაირი კარგი ესეთი სიმპათიური მცველი, არ ვიცი, ახლა ევროპაში როგორ გუნდს ყავს კიდე. Ну, ყოველ შემთხვევაში თქვენ როგორ შეაფასებთ თუნდაც დასრულებული ჩემპიონატის შედეგებს და თქვა უშუალოდ პროცესი როგორია და ბავშვების რაოდენობა ახლა 50 მონაწილეობა და ციფრი ესეთია, პრინციპში თამაშდავად ჟღერს, მაგრამ ალბათ მეტი და მეტი შეიძლება რომ იყოს წლების გამოსვლა და თან. აჭარაში ძირითადად ხელოჩორის მუნიციპალიტეტის სასპორტო სკოლაშია ქალთა ძიუდო, სამი ასაკობრივი ჯგუფი მუშაობს. 2004 წლიდან მუშაობთ, მანამდეაც იყო ძიუდო, მაგრამ შემდეგ რაღაც შეწყდა და 2004 წლიდან უკვე მუშაობთ ჩაუდეგით სათავეში. საკმაოდ კარგი ყველა ასაკში გოგონები არიან, მოდიან, ცოტათი პრობლემები გვექნება რომ ძიუდოა გოგონები, აი უხერხულობაშია თქოს. საქართველოს არ არის ქვეყანა, ხო, ადვილად გამოუშალ ბავშვები. ძიუდოში მივიდეს, მაგრამ მე თვითონ ძალიან გვაყოფილი ვარ იმითაც, რომ ხელაჩაურის სასპორტო სკოლის დირექცია, ხელაჩაურის გამგეობა, სპორტის და ახალგაზრდობის დეპარტამენტი აჭარის და რაც მთავარი ახლა 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალისთვის ძალიან მეტი ხელშეწყობა გვაქვს ჩვენს ოლიმპიური კომიტეტიდან, რომელმაც პროგრამა ახალ სპორტის და ახალგაზრდობის დეპარტამენტმა შეიმუშავა პროგრამა 2015 წლისთვის და ახორციელებს ოლიმპიური კომიტეტი. Და ეს ერთი წელი, რასაც ვაკვირდები, მანამდე კი იყო შეჯიბრებები, გასვლები, მაგრამ რაც ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ხელშეწყობა გქონდა ხელვაჩაურიდან, აჭარიდან, აი ოლიმპიური კომიტეტიდან, ასეთ ხელშეწყობა ჩვენ არასდროს არ ქონია და აი წინაც შედეგით სახეზია, ძალიან ბევრ შეჯიბრებებზე მიიღეს მონაწილეობა. და 18-19-იანებმა მით უმეტეს აი შედეგები ნამდვილად გვაქვს. ეს სხვა რეგიონებს აძლევს სტიმულს ალბათ, მაგრამ იქაც მაგდენივე ყურადღებაა საჭირო ალბათ, რომ ასე შედეგებს მიაღწიოთ. თავისთავად, მაგრამ აჭარაში მე შემიძლია აი ტრაბახით თქვა, რომ ხელშეწყობა ხელვაჩაურის გამგეობიდან, ხელვაჩაურის აი დირექციიდან, სპორტსკოლიდან, აჭარის დეპარტამენტიდან და ოლიმპიურიდან ხელშეწყობები გვაქვს. ფინანსურადაც და ისეც ინვენტარიზაციაში. Ანუ ინფრასტრუქტურის პრობლემები პრინციპში არ არის, მე როგორც ვთქვი, სავარჯიშო პროცესი ნორმალურად მიმდინარეობს. არის პრობლემა, მით უმეტეს ახლა კარგად მოგეხსენებათ, რემონტება დიღმე საწვრთნელი ბაზა, 4 დიდი დარბაზი რემონტება, თავშაჯიბრო და ველოდებით დასრულდება. ცოტა შევიწროებული ვართ ახლა, მაგრამ მე ოლიმპიადის შემდეგ ეს ფაქტიურად უკვე გოგონებს თავისი დარბაზზე ექნებათ, თავისი საათები ექნებათ და ყველას ფაქტურად გავიშლებთ. ეხლა საჭიროა ძიუდოს განვითარებისთვის შეიძლება პირობებიც იყოს, ფინანსებიც იყოს, მაგრამ თვითონ ძიუდოისტები გოგონები ალბათ. აი მზია არის ჩვენთან ერთად დღეს. როგორ დაიწყე შენ შობლების ხრიდან თუ ქონდა შენ პირადად წინააღმდეგობა და რა სიტუაციაა? იმიტომ რომ მართლა არის ხომ ეხლა ხო არ არის დასამალი რომ ძიუდოზე გოგოს არ მივიყვანდა ასე შემდეგ. მოგესალმებით პირველ რიგში, მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ჩემ მშობლებს ადრე დავყავდი ტანვარჯიშზე. არ უნდა ესეთი სპორტი, ძიუდო ხო მაინც.
ერთხელაც გადავწყვიტე ვუყურებდი მომეწონა ძიუდო და მივედი და მშობლებს ვთხოვე რომ არ მინდა ტანვარჩი წავალ ძიუდოზე. Არც ეცოდნენ ჩემო მშობლებმა თუ არსებდა საერთოდ ქალთა ძიუდო, არც ეცოდნენ რა იყო. Მაგრამ ბევრი მოთხონის შემდეგ, წუწუნის შემდეგ. Ანუ დაჭირდა მაინც გატანა შე. ბოლოს გაიგეს, გაიკითხეს და მიმიყვანეს. Იმის შემდეგ რა ვიცი, თავიდან კიდე არ უნდათ მშობლებს ცოტა წინააღმდეგობა იყო რა. Მე ეგონათ რომ მიმიყვოდნენ, ეს იყო გატაცება დროებით და გამოვიდოდი, მაგრამ რა უკვე მიხვდნენ რომ სერიოზულად მოვიკიდი ამ საქმეს, მინდოდა რომ ცოტა უფრო წვერალები დამეპყრო და ვიყურებოდი, მაგალი წვერტა მქონდა. Იმის შემდეგ ხელი შემიწყეს ყველაფრით და ტანვარჯიშს გამოგადგებოდა დარწმუნებული ვარ ახლა მანდ. კი, ტანვარჯიშს გამოგადგებოდა. მაგრამ ეხლაც დავდივარ. დავდივარ ტანვარჯიშს და დილით, რადგან აუცილებელია ჩართულობა ყველა სპორტში. ნებისმიერ სპორტი აუცილებელია, რომ ბოლოს მაინც კი ძიუდოსთვის გინდა ყველაფერი, მაგრამ ჩართული უნდა იყო, მოძრავი უნდა იყო. სწავლას როგორ ახერხებ, როგორ ასწრებ? სწავლას მადლობა მოუხადო უნდა ჩემს სკოლას, რომ ხელს მიწყობეს 94-ის ჯარო სკოლას. ის ექსტენს ვაბარებ ყოველწლიურად, ვერ ვახერხებ ამ ბოლოს უკვე მეორე წელია, რომ ვერ დავდივარ სკოლაში. სულ საზღვარგარეთ ვარ შეკრებებზე, ბორებზე და ამიტომ მიჭირს სკოლაში სიარული და ყოველწლიურად მეხმარებიან რომ ჩავარდები. კი, რა თქმა უნდა. შეკრებებზე წინერი დადიან და სწავლობენ, როცა იცით. Ну, ара, ეს პროცესი ძალიან კარგი ეხა. Მე ვთვლი, რომ სწორი მიმართულებით მიდის განვითარება პრინციპში და შენი მეგობრები თქვა როგორ უყურებენ ბიჭები ახლა მას. ბიჭები, რა ვიცი, ადრე ადრე არ მოსწონდათ ხოლმე და ეხლა უკვე რომ წარმატებას მიაღწია ქალთა ძიუდომ, უკვე გულშემატკივრობენ მეუბნებიან თუ სადმე შეჯიბრია რომ წამოვიდნენ, გვიყურონ, უკვე ძალიან აინტერესებს ჩემ მეგობრებს. უფრო ხშირი ბიჭები მყავს მეგობრები, მაგრამ გოგოებიც ბევრი მყავს ძიუდოში, გოგოები, რა თქმა უნდა. Regionu ayıp kada çarazı gavi get. Xo, kide sadra situasya, teda kalak şira situasya tuyton. Teda kalak şoda upro zimetari sevi. Asa gore bile asa tuka kalta zimet. Xo, xo, sadar zimet. Ari ant pile seli gogone. Bit arma te buli gogone. Xo, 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 აჭარა რო იტყვიან მართლა ერთ-ერთი ფლანგმანია რო შეავსოს ნაკრები, ასევე მინდა კახეთის რეგიონი გამოყო, საგარეჯოს კლუბი მინდა გამოყოს, რომლებიც ნამდვილად დაიწყეს, ნო იტყვიან 0-დან დაიწყეს და ფაქტობრივად 1:25-30 გოგონა ვარჯიშობს. ეხლა საქართველოს ჩემპიონატზე იყო 50 გოგონამდე მონაწილეობდა, მაგრამ აქ არ იღებდნენ მონაწილეობას ეს დამწყები ძიუდოისტები, რომლებიც ფაქტობრივად შეიძლება საერთო ჯამ საქართველოს 150-ს გადააჭარბოს. Ეს ფაქტობრივად მე მგონი წინ გადადგმული ნაბიჯიალი მასობრიობის მხრიდან და როცა მასობრიობა არის და ხელშეწყობა გვაქვს, მე მგონი რომ ყველაფერი კარგად უნდა იყოს, რასაც უკვე შედეგები ქვია. Да ძალიან მნიშვნელოვანია თქვა ხო, ვიცი რომ უცხოეთში მიწევს და ასე შემდეგ. Რა მნიშვნელოვანია გასვლა და იქ შეხედო შედარება თქვა დონის და ასე შემდეგ. Აი ამ ხრი რა სიტუაციაა, ბატონო, თქვენ როგორ დაინახეთ? როგორ დაინახეთ? ოლიმპიურმა რო შეიმუშავეს 2015 წლის პროგრამა. Ай, თხოვე მე თვითონ პირადად, რომ აი საქართველოსი კი არის გოგონები, მაგრამ თუ შეიძლება რომ შემიწყოთ ხელი და გავიდე მაგალითად მეზობელ ქვეყანაში, თურქეთში, სადაც ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ძნელები, ვისთანაც დღემდე მეგობრობ, თუ შეიძლება რომ შემიწყოთ ხელი. წამით არ დაფიქრებულან, შემიწყეს ხელი, ორი გასვლა ჩამისვეს და ძალიან კმაყოფილი ვარ. იცით რატო? Თურქეთში ძალიან ბევრი გოგონა და ძალიან მიყვირს მუსლიმანური ქვეყანა და ამდენი გოგონა და საქართველოში გოგონები არ არის, გული მწყდება. Რატო არ უნდათ? აი, სულ იმას ფიქრობენ. თურქეთში ძალიან ბევრი და სადაც ჩვენ ბაზაზე ვიყავით, ეს იყო ბაზა ოლიმპიური, სადაც კარგი სპორტსმენები რომელიმე ქალაქებში ხდე ყოველწლიურად, ყოველ თვეში აქვთ შეჯიბრებები, სადაც ძლიერი პირველი მეორე ნომრები იქნებიან, მოყავთ ტრაბიზონში და აი ყველა ეს ბავშვები, ეს სპორტსმენები ვარდიშობენ იქ, გავიარეთ ჩვენ ორი ბორი, აი ორ ბოდიში ორი სასწაულო შეკრება. ბავშვები ალბათ მართლაც რო ბავშვები გაიზარდნენ და აი წინსვლას მე მართლაც დავინახე შეჯიბრებებშიც და აი ვარდიშის შემდეგ როგორ მოიმატენ. მე ძალიან დიდი მადლობა მომინდა მოუხადო ჩემს ხელვაჩაურის გამგეობას, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აჭარის სპორტისა და განათლების დეპარტამენტს და რაც მთავარია ოლიმპიურ კომიტეტს, რომლებმაც ხელი შემიწყეს, რომ ეს ბავშვები გაიზარდონ და თუ ასეთი ხელშეწყობა იქნება, აუცილებელი არის, რომ ეს სპორტსმენები უცხოეთში გავიდნენ. ხელშეწყობა გვინდა, რომ ეს ბავშვები გაიზარდნენ.
იმიტომ რომ მხოლოდ საქართველოს როცა ჭიდაობენ, ერთმანეთს როცა ხედავენ და უცხოეთში როცა გადიან, უკვე თითქოს როგორ არიან, იცი, შიშით უყურებენ ამ ყველა ფსიქოლოგიური სტრესია. როცა უკვე უცხოეთში გასული არიან, ჭიდაობენ, ერთობლივად შეკრებებია. უკვე გარემო ეჩვევიან ეს ბავშვი. თან ახლა სახში რო არის ზედმეტ პასუხისმგებლობას გვაკისრებს, ხო, ბავშვების ფსიქოლოგია თუ რა მზად იყოს შენ საკუთარ ქვეყანაში რო გამოხვიდე და რაღაცა ცოტა მოგეთხოვება, ხო, რაღაცა მეტი. ეხლა საქართველოში მაგალითად შეკრებას გავდივართ, ეხლა დაკვირვებულიო რომ ერთმანეთს მაინც უფრთხილდებიან, იქნებ რაღაცა ტკივა, თვითონ ფიქრობენ ეხლა მზი ალბათ იტყვის ამაზე, თვითონ სპორტსმენია, მაგრამ როცა უცხოეთში გავდივარ, ვაკვირდები. ტკივა, არ ტკივა, ტატამდე არავის არ აინტერესებს. შეხვედი ტატამზე, უნდა ივარდიშ, უნდა დაიხარ. ზი აჭდავთ ბიჭებთან. ბიჭებთანაც ჭირდაობენ გოგონები. რაღაც კონკრეტული მეთოდია. და მოსამზადებელი. და მზი ალბათ დამეთანხმება მზია, ხო ეგრეა. საქართველოსი ვარდიში და აი თქვა გასვლითი როგორია. კი რა თქმა უნდა, მაგალითს მოვიყვან 2013 წელს პირველად გავედი საზღვარგარეთ შეჯიბრზე, პირველი იყო მარტში ევროპის თასზე ანტალიაში მეხუთეზე დავრჩი. ესე ბევრი ევროპის თასი ვიჭდავ და შემდეგ ვერც ერთზე ვერ დავდა შედეგი. ბოლოს ამდენ გამოცდილება რომ დამიგროვა და შემდეგ იყო ევროპა და ევროპაზე უკვე მესამე ადგილი ავიღე, სამეულში შევედი. ეს უკვე რაღაც დიდი წარმატება იყო, რადგან ეს შეიძლება რომ ყოფილიყავი საქართველოში მე ვარჩი, აი ეს არ ყოფილიყო. არ შემიმეხტია შედეგს და ესე ამდენ ბევრ შეცდომას მივხვდი, ბევრ შეცდომა დაუშვი და ადამიანის შეცდომებზე სწავლობს და ბოლოს. მესამე ადგილი. ლეგალი კარგად აზრულებია. და ბატონო, ხა ბოლო კითხვა დაგისვათ, ხვალინდელი დღე რა გვაქვს ხა? არც ისე ბევრი დრო დარჩა. როგორც ერთი შეხედვით ჩანს. ზადების პროცესი როგორც აღვა, შერჩევა როდის დასრულდება, თქვა, კონკურენცია რო არის, ვიცით, მაგრამ ზიასაც ყავს სერიოზული კონკურენტი და კიდე სხვა წონებშიც ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სხვა. ხოთაშორის არის 12 წონით კატეგორია უნდა იყოს ბიჭებიდან და გოგონებიდან ამ ოლიმპიურ ფესტივალზე. აქედან 8 წონით კატეგორიას ალბათ აუცილებლად ბიჭები დაიკავებენ, იმიტომ რომ ვიცით ამ ფელა კონკურენცია და ჩვენ ფაქტიურად ეს მოსაზრებით გვაქვს, რა თქმა უნდა. და 4 წონით კატეგორია იქნება გოგონების და აქედან რომლებიც უფრო კარგად გამოვლენ არის ეხლა ამ 2015-ს თავისი პროგრამა ეხლა 21-ში წავლენ ბატონი თამაზე წაიყვანთ ამათი უფრო წელებიც არის საერთოდ ამ პროგრამის ბაკურიანში ადრიან შეკრებას გაივლენ საერთო ფიზიკური მომზადების მე და შემდეგ უკვე დაიწყება ევროპის თასები ანუ მოსამზადებელი ეტაპები ეს იქნება ზაგრების ევროპის თასი, ეს იქნება ანტალიის 60 შეჯიბრებას გაივლიან შეკრებებთან ერთად და შემდეგ უკვე ფაქტობრივად ვინც უფრო კარგი იქნება, ვისაც უფრო კარგი შედეგი ექნება, ან კარგად გამოვა, თვითონ ალბათ გადაწყვეტავს საჭიდა ეს მწვრთნელთა კორპუსი რომ იყვიან თუ ვინ მიიღებს მონაწილეობას ბავშვთა ფესტივალზე. კი, რამდენად ის ახლა კი ბავშვთა ასოცაცი და ახალგაზრდულს, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი დიდი ტურნირი, რომელსაც ჩვენ მასპინძლობ და შედეგებსაც მნიშვნელობა აქვს. თუ არის საერთოდ ოლიმპიურ თამაშებს არ ვამბობ, იმიტომ რომ ეს უფრო სხვა რაღაცაა ჩვენს საშორის ერთად. ხო, რა საკროლია, მაგრამ ეს რაღაცა პატარა მინი რა თქმა უნდა. ოლიმპიური თამაშები. შაშა მიყავით სხვათა შორის უტრეხტის ოლიმპიურ ფესტივალზე და მარემ ჯანაშვილმა მაშინა იყო პირველი ბრინჯაოს მედალი. მოიმტყვიან ცალე ხელით გამოვიდა, იმიტომ რომ ტრავმა მიიღო ფინალში გადასასვლელ შეხვედრა ფრანკთან. შემდეგ გერმანიას მოუგო მესამე ადგილს და ბრინჯა უაიღო, მაგრამ მე რო ხედავ ახლა ამზადებას, როგორ ამზადებას მიდი ჩვენ ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ უტრეხტი ამასთან ფაქტურად გასაგებია. კი, კი, მაგაში დათუნებულია, მაგაზე კიდე ვისაუბრებთ. კი, კიდე ვისაუბრებთ ალბათ. რა თქმა უნდა, თანაბრად მაგარი გაკეთებ. კარგი, რა ვიცი, მე ერთ რამ შემიძლია და ცოტა თამას მივიყვანოთ გოგონები ჯუდოზე ალბათ, იმიტომ რომ სახეზია გზია, ძალიან ცნობილიც გახდა უკვე და კიდევ ბევრი წარმატებები აქვს წინ მას, მის თანაგუნდელებთან ერთად დარწმუნებული ვარ, ნანა კირკიტაძე, კახა მოცრაძე და ზია ბებოშვილი იყვნენ ჩვენ დღევანდელი გადაცემის ტურები ქალთა ძიუდოზე ვისაუბრეთ. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში კი საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამოს მასპინძლობთ, დინამო სუპერთასი მოიგო და ერთგვარად შევაჯამებთ 2014 წელს. სპორტამი ბრუნდება კლავ ეთერში და როგორც შეგფრინდით გასაგების მეორე ნაწილში ფეხბურთის შესახებ ვისაუბრეთ. თბილისის დინამომ წელი დაამთავრა კარგად, ორი კარგი ამბავი მოხდა.
უბრალოდ და ერთი კარგი პრინციპში ჩიშკოს ასლა კარგი ამბავი ნამდვილად არ არის, თუმცა ისლები რა გაატარა, ეს არის ალბათ ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი იყო ქართული ფეხბურთისთვის, ზოგადად ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვისაც. სუპერთასი მოიგო დინამო, მოდით ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დავბრუნდები სტუდიაში. Prestijuli Jildo Kakhagogi Chayishvilis mier gatsnuma gundma Sachkheris Chikhulastan ushegavato da dazabul brzolashi moipova. Supertasistvis Dinamo da Chikhula ertmanet zedized meore daupirispirden. Gasul tsels Sachkheris klubma mozina amdage minimaluri sqvaobit 1-0 daamartsxa. Chikhula tselsats akhlos iqo zarmatebastan. 57-17 tsudze Dinamos karis mimartulebit Tornike Mumladzis tsaktsevistvis shekhodris mtavarma arbitrma 11 metriani dartqna danishna. Penaltı Teymuraz Gonğadzema arazustad chiasula. Saboloo Dinamom revanshi aigo. Gamarjobulis vinaoba matchis bolo 99-te tsudze gamovlinda. Ertad-erti goli Dinamos espanelma legionerma Chisco Muniozma zusti taori dartmit gaitana. I feel very happy. Simartle gitqrat movlenebis aset ganvitarebas arvelodi. Bedniari da amaqiva rom Dinamos prestizuli jildos mogebashi davekhmare. Sakartveloshi 3 tslis tin chamovedi. Aresodes damavichqdeba gatarebuli dro. Me qolovtvis darchebi Dinamo Tbilisis ertguli გულშემატკივარი. I was here. დაბედნიერი ვარ, ჩემი პირველი ტიტულია საქართველოს ჩემპიონატში და ზოგადად ქართულ ფეხბურთში. რა შეეხება 11 მეტრიან სოგასულიყო ალბათ დაანსამწყარო იქნებოდა პირადად ჩემთვის რომ გუნდი იზარალებდა, მაგრამ ორ მაგად ბედნიერი ვარ, რომ ეს 11 მეტრიანი აცლებული იქნა და საბოლოოდ გუნდა მიაღწია და გაიმარჯვა. Chiscom Dinamo შემადგენლობაში თავისი ბოლო შეხვედრა ჩაატარა. ესპანელი ლეგიონერი დინამოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ტიტულის მოგებაში დაეხმარა. Sul Chisco საქართველოს ჩემპიონატი და დავით ყიფიანის სახელობის თასი ორჯერ აქვს მოგებული. ის ორჯერ საქართველოს ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი გახდა და ამდენჯერვე საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. ძალიან დაძაბული თამაში იყო. Და ბიჭებს მინდა მადლობა გადავუხადო იმ თავდადებულს იმ თამაში და შემართებისთვის, რომელიც გასაჩვენეს. Kidev ertkhel didi madloba Chiscos gadamtsqeti goli gaitana, albat esets unda qopiliqo da kidev ertkhel utsurob zarmatebas. Ulotsav Dinamos gamarjvebas. Tkvipras konferentsiaze Tbilisis Dinamo ar ikneboda es gundi ras vtvat 4 dris tsin ipo, upro bzolis unariani ikneboda da kontsentrirebulebi, rats vtvat gaamartla, upro metat modomebuli ipden da me vfikropro damkhapirebulas. Matchis dasulebistanave Supertasi Dinamos Aleksandre Chivadzem da Gia Pirtskhalovam gadasses. Gamarjobuli gundis prezidentma Roman Pipiam ki Chisco samakhsovro sachukrit da 28 nomriani maisuri daajildova. Dinamos მინდა მიულოცო ეს წარმატება, მის გულშემატკივართაც და წარმოგიდგენთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, კახი გოგიჩაიშვილი, თბილისის დინამოს მთავარი მწვრთნელი და ნიკა ჭანტურია, თბილისის დინამოს ფეხბურთელი. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. გილოცავთ წარმატებას, სუპერთასის მოგება თან ადვილი არც იყო, თამაშიდან გამომდინარე საკმაოდ საინტერესო თამაში გამოვიდა. კახი, მოდი დავიწყოთ ჩისკოზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. Რაოდენ მნიშვნელოვანი იყო მისი ყოფნა ზოგადად გუნდში წლების განმავლობაში, როგორ შეაფასებდით 2014 წელს? Პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივასალმები მაყურებელს. რა შეიძლება რო შევაჯამოთ ჩვენი სეზონი, ფიქრობ რომ მთლიანობაში შემიძლია თქვა რომ ნორმალურად ჩავატარეთ. პირველი წრე გამომდინარე იქიდან რომ გუნდი პირველ ადგილზეა, ლიდერები ვართ, პლუს ის რომ გავედით თასის გათამაშების შემდეგ ეტაპში და ბოლოს დაემატა ამას ყველაფერს სუპერთასის მოგება და ასე ვთქვათ ნაყოფიერი წელი გამოვიდა. Ძიმე, ასე ვთქვათ, მაგრამ მთლიანობაში თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტორებს, როგორი იყო, რა იყო, რა ხდებოდა და რა ძირულ უცვლებიც მოხდა, კარგად იცით თქვენ ჩვენ გუნდში, მთლიანობაში ამას თუ გავითვალისწინებთ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პირველი წრე შემიძლია დადებითად შევაფასოს. აი, მაგას ძალიან მინდა კითხვა დაგისვათ, ვიდრე აი ჩავთვალოთ ნიკასაც. როცა ეს ცვლილებები მოხდა, თქვა თქვის ხელმძღვანელობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ რადიკალურად შეეცვალა აქცენტები, თქვა და თითქოს იყო ლაპარაკი, რომ დინამო მაინდამაინც ჩემპიონობას არ დაისახავს მიზნად, ისე გაახალგაზრდა შემადგენლობა. მიუხედავად ამისა, გუნდი არის ხა რა თქმა უნდა თამაშები, რომელსაც აგებ თქვა და ჭირს თამაში, მაგრამ მთლიანობაში როგორ მიდის პროცესი თვითონ? Თქვენი ხედვა თქვა როგორ რამდენად ემთხვევა კლუბის ხელმძღვანელთა ხა თქვენ დიდი ხანია დინამოში ხარ და პრინციპში, მაგრამ მთავარი მცველის პოზიცია რა თქმა უნდა ახალი სხვა პასუხისგებლობა გეკისრებათ. Თვითონ პროცესი როგორ მიდის და არის თუ არა დინამოს საჩემპიონო გუნდი წელს? რა ცოტა ესეთი კითხვაა, ფაქტია რომ ლიდერები ხართ, მაგრამ ეროვნული ჩემპიონატი მაინც უფრო გამოცდილი გუნდები არის, უფრო ისეთი დაგოპლექტებული თქვა. ხო, ხდებით რასაც გულისხმობ, აი აქ რას ფიქრობთ? კი, გეთანხმებით. Ну, ეხლა რო ავიღოთ მთლიანად ეს პროცესი,
საკმაოდ ჩვენ საკმაოდ კარგად დავიწყეთ სტარტი სეზონის, რა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. თან ისეთ გუნდებთან მოგვიწია თავ პირველ სამ ტურში თამაში, იგივე სამტრედია, ბორნის სიონი და ზესტაკონი, რომლებიც განიხილებოდნენ ასე ვთქვათ ჩემპიონობისთვის პირველ ფავორიტებად. და ჩვენ და საბედნიეროდ ჩვენ სამივე თამაში გავიმარჯვეთ და ასე ვთქვათ ძალიან კარგი სტარტი გამოგვივიდა. თეანობაში მინდა აღნიშნო რომ თავისთავად იყო ეს გარკვეული ჩავარდნები, ხარვეზები იყო, მაგრამ თეანობაში ვიტყვი რომ გუნდმა თავისი ასე ვთქვათ ამ ეტაპისთვის თავისი მაქსიმუმი აჩვენა ამ თამაშებში და ამ სტარტმა ზუსტად გამოიწვია ის რომ უკვე ის ამბიციას გაჩერა თურმე ამ გუნდითაც და ამ ახალგაზრდა ფეხბურთელებითაც შეიძლება ჩვენ ვფიქროთ მაღალი მიზნებისთვის და ესეც არის იმიტომ რომ დინამო რაც არ უნდა და შემადგენლობა იყოს დინამოში და რაც არ უნდა სიტუაცია იყოს ყოველთვის არის და იქნება ის რომ ყოველთვის უნდა იბრძოლოს მაღალი მიზნებისთვის და ჩვენს ვართ შემართულები იმისთვის რომ იბრძოლოთ მაღალი მიზნებისთვის. ყოველ შემთხვევაში ყოფილა წლები როცა თქვა ბაიერნის ხელმძღვანელობას უთქვას რომ ჩვენ არა ვართ ეხა ეს გუნდი რომ ლიგის გუფურ ეტაპზე მოხვდეთ მომავალწელს და გასულა თქვა მეხუთე ადგილზე. ეს ჩვეულებრივი ამბავია სამუშაო პროცესია გუნდებში ეხა ეს შედარება. სამეულისთვის ყოველ შემთხვევაში იბრძოლებთ წელს. ხო, ანუ არა მე დარწმუნებული რომ ჩემპიონობისთვისაც იბრძოლებთ პრინციპში და ამის რესურსი არის ახალგაზრდა ფეხბურთელებთან მუშაობა ალბათ განსაკუთრებით სასიამოვნოა ახალგაზრდა მწვრთნელისთვის. ეხა ნიკას მინდა ვკითხო თვითონ მე აკადემიაში ნამყოფიარ არაერთხელ და რაღაც რო შევდივარ შიგნით საქართველოსთან გავდივარ. ამას პირდაპირ ვამბობ. იმიტომ რომ იქ ავისი არც ღირს ალბათ დეტალურად საუბარი თუ რა ხდება ევროპულ კლუბებში რაც არის ინფრასტრუქტურა თქვა ისეთივე არის. აი ეს ჯერ მოდი სეზონის შეაფასეთ გავლილი თქვენი ხედვით და თქვენი პირადი სეზონის შეაფასეთ და მე უკვე ამ თვითონ სისტემაზე მინდა ვილაპარაკო უკვე რომელს ცდელობა არის დინამოში და რაც ალბათ ჩვენი ფეხბურთის მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ სისტემა ჩამოყალიბდეს ქართულ ფეხბურთში. მადლობა მოგახსენეთ გადაცემაში მოწვევისთვის. Ну რაც შეეხება სეზონს მე ვფიქრობ მაინც წარმატებული გამოდგა იმის გალობაზე რომ გუნდი პირველ წელს მე პირველ ადგილზეა ასევე მოვიპოვეთ სუპერთასი და თასზე შემდეგ ეტაპზე გავედით. იმის გათვალისწინებით რომ ამ ფორმაციის დინამოს ერთად შეკრება არ გაგვივლი ანუ გუნდი გვიან დაკომპლექტდა და ეს სირეულ ცვლილებები უშუალო სეზონის სტარტის წინ მოხდა. Მე ვთვლი რომ ყველაფერი მწვრთნელების ზალისხმევით, ფეხბურთელების მონთომების, მონდომის და ენთუზიაზმის ხარჯზე ყველაფერი ისე გავაკეთეთ, რომ დინამო ღირსეულად არ მოვაჩინებ და იყო კი გარკვეულწილად ბოლოს რაღაც ჩავარდნები, მაგრამ მე ფეხბურთის შემადგენელი ნაწილია და ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ ეს პაუზა მაქსიმალურად გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ეს ჩავარდნა აღმოფხვრა. ესე ბოლო წლებში ეს ტენდენცია არის ფინანსურად გამართული გუნდები თქვათ არ არის გარანტირებული რომ მოუგებ გუნდს რომელსაც აქვს ფინანსური პრობლემები საქართველოს ჩემპიონატში. ყოველთვის რაღაცა იმით ელოდები თამაშს. ხო ესეა და პირველი ლიგიდან გადმოსვლა საერთოდ ურთულესი საქმე გახლავთ. ვიცი ის ეხა რა ზეცოობ რომ ისა და ხან მომიწა პირველი ლიგაში. ხო. ხო რაკნა იქ ხო დაძლელი ყველა თამაშს მოგები. კი, გამომდინარე იმ ფაქტორებიდან რომ მოედანი და ასე შემდეგ პირველ რიგში ფეხბურთს ჭირდება, კაი მოედანი და კაი თამაში. შენ ვარჩიო კარგ მოედანზე და თამაშო მერე ბოდიში ტანაში. ერთი სიამოვნება დინამო არნაზე თამაში. და სხვა შორის ყველა გუნდი რომელიც ხელში მომადგენელზეც არ უნდა იყოს, მე ამასაც დავაკვირდი ბოლო წლებია. საუკეთესო თამაში თამაშობს დინამო არნაზე. დამატებითი მოტივაცია, ასე ვთქვათ, ორმაგად ინდომებენ და ყველა გუნდი, ყველა გუნდი ვინ ჩამოდი ჩვენთან, გაორმაგებული და სულ სხვანაირი ჟინით გამოდის და თავისი მაქსიმუმს ცდილობს რომ აჩვენოს და ბევრ გუნდს გამოსდის ეს. იგივე განათება, იგივე კარგი მინდორი, კარგი სიტუაცია და საფეხბურთო ასე ვთქვათ, გარემოში რომ ხდება, გინდარგი და ყველა ფეხბურთელი ცდილობს რომ თავისი მაქსიმუმი აჩვენოს. მე და ჩემი კოლეგებს ჟურნალისტებს ორჯერ გვაქვს დინამო სტადიონზე რა თამაშები. თოღონ ერთხელ ოფიციალური თამაში თასის ფინალი ყო თბილისის რაღაც მოხდით იქ რაღაცა შუქი ჩართული წვიმა და ის მე საერთოდ არ დამავიწყდება მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში სუტრემონიდან უყურებდი მთელი ჩემი ცხოვრება და აბსოლუტურად სხვა აურაა ეს სტადიონზე. ვიგზენით ფეხბურთელად. ვიგზენით კი არა ყველაფერი ისეთი იყო თან იქ არულაძები იყო შეწინააღმდეგ და რა ხდებოდა უნდა გერახათ მოკლედ ისეთი თამაში იყო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია რომ ეს სტადიონი ინარჩუნებს და უმჯობესდება, მოდი ასე ვთქვათ. ეხლა მინდა გადავიდე აი ჩისკოს თემაზე. ეს ფეხბურთელი რომლის მონაწილეობითაც ვალენსიაში როცა თამაშობდა, მე მიყავდა აი 10 წლის წინ ჩემპიონთა ლიგის რეპორტაჟები და დღესაც დინამოსთვის მე ვთვლი რომ ძალიან ფასდაუდებელი ფეხბურთელი იყო და იგი წავიდა. მოდი ჩისკოზე ჩისკოს ფაილი ვნახოთ ჩვენ პატარა რეპორტაჟებით მომზადეთ და შემდეგ უკვე ისე სტუმრებთან გადავალთ. საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ყველაზე წარმატებულმა ლეგიონერმა კარიერა დაასრულა.
ჩის კომუნიოსმა საქართველოს სუპერთასზე დინამოს შემადგენლობაში თავისი ბოლო შეხვედრა ჩაატარა და საფეხბურთო კარიერაც დაასრულა. ჩისკომ დინამოსთან ხელშეკრულება 2011 წელს გააფორმა. სამი წლის მანძილზე 34 წლის ფეხბურთელი საქართველოს ყველაზე ტიტულოვანი კლუბის ლიდერი და კაპიტანი იყო. ამ დროის მანძილზე ჩისკომ დინამოსთან ერთად რამდენიმე მნიშვნელოვანი ტიტული მოიპოვა. საუკეთესო ლეგიონერია. Მე ვიტყოდი რომ ეს არის ფეხბურთელი რომელიც გამოირჩევა თავისი პროფესიონალიზმით და ძალიან სერიოზულ და მაღალ დონეზე აქვს ნათამაშები. პიროვნებას გამორჩეული ადამიანია და ეს მეოთხე სეზონია უკვე დინამოში არის და თავისი მოქმედებით თავის თამაშით იყო ყოველთვის მისაბაძი ადამიანი და მისაბაძი ფეხბურთელი. ვფიქრობ რომ ესეთი ფეხბურთელები ყოველთვის დაამშვენებს და დინამოს და წაადგება. Emina madloba gadauxvado mas da usuro zarmadebeshi. Chis komuniosi daibada Manakorshi Baleares kunzulebze. Valencias B gunchi zarmatebit tamashi shemdeg is ijaris tsesit imqopeboda Segunda divizionis klub Recreativoshi, sadats erti sezoni chaatara da 10 goli gaitana. 2001-2002 წლების სეზონში ვალენსიამ კიდევ ერთ ესპანურ გუნდში ტენერიფეში გაანათხოვრა, სადაც მან 28 შეხვედრა ჩაატარა და მხოლოდ ერთი გოლის გატანა შეძლო. ჩისკო ვალენსიაში 2003 წლის ზაფხულში დაბრუნდა ორი სეზონით. მან 22 მატჩში მიიღო მონაწილეობა. 2003-2004 წლების სეზონში კი ჩისკომ ვალენსიასთან ერთად პრიმერა დივიზიონის ტიტული მოიგო. მან იმავე წელს 8 თამაში ჩაატარა უეფას თასზეც, სადაც მისმა გუნდმა საბოლოოდ ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. Ერთ-ერთი ლეგენდარია, რომელსაც ამდენი წელი, ამდენი ხანი თბილისის დინამომ შეინარჩუნა და აქ ის სახელი და მოიხოჭა, რომელიც ახალგაზრდების და ის ფეხბურთელების, რომელიც ჩემამდე დინამოში იყვნენ, დიდ პატივს სცემენ და ეს ერთ-ერთი იმის წინაპირობა, რომ ამ კაცმა თავის პროფესიონალიზმით დაანახა, რომ არ აქვს მნიშვნელობა შენ ესპანელი ხარ თუ იტალიელი თუ ინგლისელი, როცა ხარ გუნდში, უნდა დაიხურო იქაური ქუდი და ისე უნდა მოიქცე როგორც ეკადრებოდა დინამო თბილისს. ამ კაცმა შეძლო ეს და ანახა სიყვარული ქართულ გულშემატკივარს და ქართულ ფეხბურთელებს. 2005 წელს ჩისკო ბეტისში გადავიდა. ახალ კლუბთან მან 6-წლიანი ხელშეკრულება გააფორმა. ბეტისში გატარებული 4 სეზონის შემდეგ 2009 წლის აგვისტოში მან მოახერხა კლუბთან თავისი კონტრაქტის ანულირება და ლევანტეს შეუერთდა, რომელიც ასევე სეგუნდა დივიზიონში გამოდიოდა. ლევანტემ 2010-2011 წლის სეზონში მოახერხა პრიმერა დივიზიონში ადგილის დამკვიდრება და საბოლოოდ 20-გუნდიან ჩემპიონატში მე-14 პოზიციით დაასრულა ასპარეზობა. 30 წლის ასაკში ჩისკო საზღვარგარეთ წავიდა. ის შეუერთდა საქართველოს ყველაზე ტიტულოვან კლუბს თბილისის დინამოს, კარლეს კოტოსთან და ალბერტ იაგუესთან ერთად. ესეთი ფეხბურთელი როგორც ჩისკო არის, ძალიან დიდი დამსახურება აქვს დინამოში და რა ვიცი, ძალიან გული გწყვება დინამოს ფეხბურთელებს, რომ ესეთი გამოცდილი და ესეთი პროფესიონალი ადამიანი ზოგადად ჩვენ გუსტავებს რა და სასიხარულოც არის და სადღაც გულის დამწყები ფაქტორიც არის. ჩისკო მეორე დივიზიონში დინამოსთან ერთად მოახერხა უმაღლესი ლიგისა და საქართველოს თასის მოგება. ამავე სეზონში თავისი კარიერის საუკეთესო მაჩვენებელი დააფიქსირა გოლების რაოდენობით. იგი გახდა უმაღლესი ლიგის ბომბარდირი 24 გატანილი გოლით. ჩისკო ხშირად ხვდებოდა ტურის სიმბოლურ ნაკრებში სხვა თანაგუნდელებთან ერთად. 2012 წელს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ ჩატარებულ გამოკითხვაში ჩისკო საუკეთესო დაღიარეს. 2013-2014 წლების სეზონში ჩისკომ დინამოსთან ერთად შეძლო დუბლის შესრულება. გახდა უმაღლესი ლიგის ჩემპიონი და საქართველოს თასის მფლობელი. 2014 წლის 11 დეკემბერს საჩხერის ჩიხურას წინააღმდეგ გამართულ სუპერთასის მატჩში დინამომ ჩისკოს მიერ 90-ე წუთზე გატანილი გოლით გაიმარჯვა. თბილისის დინამოს პრეზიდენტის განცხადებით არ არის გამორიცხული უახლოეს მომავალში ჩისკო საქართველოში დაბრუნდეს და დინამოში მწვრთნელის რანგში გააგრძელოს მუშაობა. ჩისკოს გარეშე რა თქმა უნდა ჩვენ გაგუჭირდება, მაგრამ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა. მე ჩისკოს ველოდები, ქნელის ამბებში თუ ასისტენტის, მაგრამ ველოდებით ჩისკოს. ჩისკო მუნიოსმა დინამო შემადგენლობაში 129 შეხვედრა ჩაატარა. ესპანელი თავდამსხმელის ანგარიშზე 77 გატანილი გოლია. აი ესეთი გამოდგა. სასიხაროდ ასევდიანი ეს დღე, იმიტომ რომ ჩისკო გახდა დინამოს ოჯახის წევრი, ასე ვთქვა, მისი ცრევლებიც მეტყველებს ამაზე, რომ გაუჭირდა ახლა ადამიანურად წასვლა, მაგრამ იყო გარკვეული მიზეზები, რომლის გამოც მას უნდა გადაედგა ეს ნაბიჯი. თუმცა ბატონი რომან ფიფი ამბობს, რომ მას დაელოდება და რას გულისხმობს, ამ თვითონ ბატონმა რომანმა იცის ალბათ რა მოლაპარაკება ექნება ჩისკოსთან და თუ დაბრუნდება საქართველოში, მას კარგად რომ შეხვდებიან, ესეც ფაქტია. ეხლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთი დონის ფეხბურთელის თამაშს გუნდში ახალგაზრდებისთვის.
Nikas minda ukitkho 19 წლის ფეხბურთელისთვის თქვა და ესეთი ადრეც გეცოდინებოდა ხო ვინ არის ალბათ და მის გვერდით მოგიწიათ გარკვეული პერიოდის გატარება. Რა თვისებები დაინახეთ თქვა ხო ხა ჩვენგან განსხვავებული რაღაცები თვისებები ბევრი ექნებოდა. Ну მე ჩისკოსთან 4 თვიანი ურთიერთობა მქონდა 4 თვის მანძილზე ვიყავ ჩისკოს გუნდელი და დავინახე ის რომ ძალიან პროფესიონალია ფეხბურთის თავია გადადებული და ყველა ვარჯიშის პროცესში მაინტერესებს როგორია ვარჯიშის პროცესში არის თითოეული ეპიზოდისთვის ცდილობს ბოლომდე დაიხარჯოს ცდილობს იყოს მაგალითი ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვის მისის აქციელი იმასთან დაკავშირებით თო ვარჯიშს ცდილობს ოსო პირველი გამოვიდეს მოედანზე ბოლო დატოვოს მოედანზე ნუ სამაგალითო ფეხბურთელია და დიდი პროფესიონალია და ამ მოთხმა თქვენ დიდი გამოცდილება და კაირჩევები მივიღეთ ჩისკოსგან მე ის დავამატებ კი მე პირველში აღნიშნა რომ ის ძალიან დადებითი პიროვნებაა კარგი ადამიანია კომუნიკაბელურია და ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს იგივე როგორც ჩვენთან ფეხბურთელებთან საერთოდ ისეთი ადამიანია და ეს პიროვნული თვისებები ძალიან მნიშვნელოვანია და თავისთავად როგორც ნიკამ აღნიშნა არის ძალიან დიდი პროფესიონალი მე კიდე ერთს დავამატებ აი თვითონ ის ადამიანმა როდის რაჭამოს სიტყვაზე აი ჩვენ რომ გასვლით თამაშებზე დავდივართ თვითონ მოვაქორმე თავისთვის რაღაცეები და იმ ასე ვთქვათ იცის იმ კაცმა როგორ მოემზადოს როდის დაიძინოს როდის შეჭამოს ნუ ჩამოყალიბებული პროფესიონალია ძალიან მაღალი დონის და ეს ყველა მის მოქმედებაში აისახება როგორ ვთქვათ საფეხბურთო მოედანზე ისე ცხოვრებაშიც ამიტომ ისაბაძია მისი ყოველი მოქმედება იგივე ჩვენი ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვის და მე ვფიქრობ რომ ზუსტად იმ კარგ თვისებებს აიღებენ რომელიც ასაღებია ზუსტად კი რა თქმა უნდა და კარგი იქნება რომ ეს ბიჭები ზუსტად იმ კარგ თვისებებს აიღებენ და ბევრ რაღაცეებში მიბაძავენ მას მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო მას და წარმატებებს ვსურვ ეს უერთები ნამდვილად მადლობა რომ მან ჩვენ ჩემპიონატში ითამაშა რომ ითამაშა დინამოში და ამაზე ნაკლები ლეგენდარი აღარ ჩამოგვეყოლოს საქართველოში ზოგადად ეს სურვილი იქნებოდა. ეხლა თვითონ სისტემა და აკადემია რა ზეც ვაუბრობთ, რა ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. კი. არის თუ არა უკვე ეს ერთიანი პროცესი, ამას ეხლა დრო ჭირდება. აკადემიაში თუ ისე დიდი ხანია რაც გაიხსნა და ჩამოყალიბდა, კრისტიან რონალდოს კი იყო. ჯერ ჩამოსვრა შოკი იყო მართლა. და არის თუ არა უკვე ერთიანი პროცესი ეს, აი კომუნიკაცია თქვა თქვენს დანარჩენ წვლილებს ფეხბურთელებს შორის და ასე შემდეგ. კი, ну, რა თქმა უნდა, ეს ასე თქვა ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი პროექტია დინამოს ასე თქვა დღევანდელ რეალობაში. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის ეს კომუნიკაცია, რომელიც უნდა იყოს, იცით რომ აკადემიას დღეს ხელმძღვანელობს ჰოლანდიელი სპეციალისტი. ჩვენ ძალიან მჭიდრო და ესეთი საქმიანი და კარგი ურთიერთობები გვაქვს. ხშირად განვიხილავ თქვა იქ რა ხდება, როგორ არის რა პროცესები მიდის, ვინ არის ამ პერსპექტიული ფეხბურთელები, ვინ როგორ თამაშობს. Да, ასე ვთქვათ, ერთი ჩახედული ვართ ამ თემებში და ყველაფერს ასე ვთქვათ, ერთად განვიხილავთ. დაალაგებულია თვითონ ეს სისტემა, თუ როგორ უნდა იმოქმედონ ამ გუნდებმა, მწვრთნელებმა, რა ვარდიშები უნდა ჩაატარონ. ყველაფერი ეს ასე ვთქვათ, აწყობილია დღევანდელ დინამოს აკადემიაში და ვფიქრობ უახლოვეს მომავალში ჩვენ ისედაც გვყავს იქ ნიჭიერი ფეხბურთელები და უახლოვეს მომავალში დინამო მიიღებს იმ შევსებას და იმ ფეხბურთელებს რომელიც ჭირდება თქვა დინამოს და მე ვფიქრობ აი ამ შრომით, აი ამ მოქმედებით ჩვენ ახლო მომავალში დინამოში ვიხილავთ აკადემიიდან დაწინაურებ ფეხბურთელებს. თან მე ვიცი რომ ნაკადი სურველების არ წყდება აკადემიაში მიღების თვალსაზრისით ვამბობ ბავშვებს. მაგრამ ასე პირობებიც ხიბლავს და დინამოს სახელიც და ალბათ უყურთ. მაგრამ აქ არის პირველ რიგში ზუსტად იმ ნიჭიერებისთვის და იმ ტალანტებისთვის რომელსაც ჩვენ ვეძებთ და დღესდღეობით აკადემიაში არიან ყველა ის ასე ვთქვათ თავშეღრილი ის ნიჭიერი ფეხბურთელები, ვისაც ჩვენ იმედებს ვაყარებთ. და ესეთებს არ მეწუნათ რომ იძახიან, რომ ვთქვათ, არ არიან, არ მოდიან. მე პირიქით ვიტყვი რომ საქართველოში არიან, იქნებიან და ყოველთვის სამული ნიჭიერი ფეხბურთელები. Ну, ჩვენ ახლა ადრეს ვაყურს აგერ ნიკას მისი თაობის ფეხბურთელების წინსვლას და ყველას გჯერა რომ ესენი ნაკრების ფეხბურთელები არიან. მოდი ასე ვთქვათ რა პირდაპირ და ახლა ნაკრებზე რა ვიცი როგორ ფიქრობთ კახი ვთქვათ ბევრი საუბარია რა გჭირდება დღეს რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ვთქვათ ფედერაციამ დღეს რა გჭირდება როცა თემურ ქეცბაია წავიდა და მას მინდა წარმატებები უსურვო უცხოდად კიდევ ერთხელ როგორი მცველი გჭირდება უცხო მე ქართულ ახალგაზრდა მცველებზე ვაკეთებ ჩემს არჩევას ვთქვათ რაც იყოს ეს ერთი ან ორი ამ ეტაპზე ხერ როგორ ფიქრობთ? იმიტომ რომ თაობარი მე მდოს ვიჯექი ფიქრობდი, ჩამოთვალეთ 11 12 ახალგაზრდა მწველი, რომლებსაც რო ჩააბარო საქართველოს ჩემპიონატის გუნდები, მისე ცოტა ნორმალური დაფინანსება,
ერთად გაიზრდება ეს ყველაფერი და ცვლილებები, ანუ მაგის საშუალება რესურსი ჩვენ გვაქვს. ცვლილებში ჩვენს მეტახმებით ახალგაზრდამცველი ხარ და რას ფიქრობ როგორი მეტახმებით მეც ვფიქრობ რომ ამ ეტაპის ეს უმჯობესი იქნება თუ ქართველი იქნება ეროვნული ნაკრების ცვლილი. Ну албат амас განიხილავენ არიან უკვე კანდიდატები მე ყოველას ასე ვთქვა დიდ პატივს შემდა ყოლა შეუძლია რომ ეს მისია წარმატებით განახორციელოს ალბათ ამას ფედერაცია გადაწყვეტავს მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი რომ აქ მარტო მთავარი მწვლელის გადასაწყვეტა და მისი საქმე არ იქნება იმიტომ რომ აქ ყოლა უნდა ჩაერთოს დაწყებული სახელმწიფო ფედერაცია იგივე გულშემატკივარი ჟურნალისტი ეს საერთო თემა არის ჩემი აზრი და მე ვფიქრობ რომ ძალიან სერიოზული ძირეული ცვლილებები უნდა მოხდეს რო ყველამ ერთად დავძლიოთ ეს კრიზისი რომელიც დღეს ჩვენში არის და ყველამ ერთად უნდა ვიფიქროთ რომ ეროვნული ნაკრები და საერთოდ საქართველოს ფეხბურთი სწორგზაზე დავაყენოთ და აი იმ სისტემაში მოვხვდეთ რაც ყველაზე მთავარია. Სულ მოყავს ხოლმე ესე ჩემთვისაც ფიქრობ და მაგალითად ბილიჩის დანიშნა ხორვატიის ნაკრებში აი მაშინ იქ რა გუნდი გაკეთდა როგორი თამაშეს და ეს როგორი იყო თვითო კლასიკური მწველის სტერიოტიპი ამ კაცმა დაარღვია იმიტომ რომ ლამის ეს ფორმა ეცვა და შემოდა სულ თვითონ თამაშობს. ხო, რა ვიცი, ნიკა გიმუშავია სხვადასხვა მწველებთან, თქვა და ნუ შენი აზრით ნაკრებზე საინტერესო იქნება. როგორ შენ როგორ ფიქრობ, რა შეიძლება გაკეთდეს აი მოკლე პერიოდში, ვიდრე დაადაქცა ჩვენ ახლა რამდენიმე თამაში, შანსი ფაქტობრივად არ არის, რა შეიძლება გაკეთდეს? Ну, მეც დავეთანხმები გახის და მეც ვფიქრობ და იგივე ასება, რომ უმჯობესი იქნება, რომ საქართველოს ნაკრების ცნელი ქართველი სპეციალისტი იყოს. Имис გათვალისწინებით, რომ ну, საქართველოს ნაკრებში მუშაობა ცოტა რთული თემაა და მე ვფიქრობ, რომ ქართველი რო გაითავისებს და რო გაიაზრებს და იგივე იმ პრობლემებზე, რაზეც დაფიქრდება ზოგადად ქართულ ფეხბურთზე, არ მიმაჩნია და ვარ ფიქრობ ეგრე, რომ უცხოელსაც შეიძლება იგივენაირად მიიღოს ეს პრობლემები გულთან ახოს, როგორც ქართულმა. Ну, უკვე გავიარეთ ეს რაღაცა მაგალითები, ხო, მაგალითები ბევრი ქონდა და ვერავინ ვერ იწყის, რომ ისინი ცუდი მწველები იყვნენ. Არის იმის რესურსი, რომ დღეს ქართულ ფეხბურთს, საქართველოს ნაკრები ქართულ ფეხბურთს ჩააბარეთ. ხო, და ცოტა ზეთ ფეხბურთები თამაშობთ რა. კი, ყველა ღირსეული კანდიდატები არიან და ეგ მარტო ფეხბურთზე არ არის, რა თქმა უნდა, ფეხბურთელებზეც არის. რა თქმა უნდა, თან სათამაშო პრაქტიკა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ფეხბურთელებისთვის პირველ რიგში. Და მაგასაც უნდა მიაქციოს ფედერაციამ, ყურადღება კლუბებმაც, რომ ეხლა მე ვიცი დინამოს პოზიცია, რომ სინჯებზე და ასე ვთქვა, ძირითადად შემოგებების ფეხბურთელებს არ უშვებთ. აი მაგ თემას დავამატებ, ხო, შეიძლება ორი სიტყვით ვთქვი, აი ყველაზე მნიშვნელოვანი ხარ, ჩვენ მიძახეთ გამწვრთნელი, იქ ფედერაცია, მოდი ერთი რამე აღვნიშნოთ ახლა რა, საქართველოს ნაკრებში როცა მოდიან ფეხბურთელები. ხო, უნდა იყოს ისინი მომზადებული, თქო. რაზეა საუბარი, რომ იცი რომ ნაკრებში მომიხარ და არის ესეთი თამაში. Ну, გასაგებია, შეიძლება თქვა, არ გქონდეს ზოგი სათამაშო პრაქტიკა, ხო, მაგრამ ხო შეიძლება, რომ იგივე ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად ყველანაირად მომზადებ ხა, იმიტომ რომ პატარა მაგალითს მოვიყვა, ჩვენს თამაშობთ ადრე, იყო თამაშები და ყოველთვის ჩვენ ვიყავი და ჩვენი თავის მაკონტროლებელი ვიყავი ჩვენ და ვიცოდით აი როგორ უნდა მომზადებულიყო. არც ერთი ფეხბურთელი არ მოდიოდა ნაკრებში მომზადებელი. იმიტომ რომ თუ არ ახარ მომზადებული, მაშინ ჯობია რომ საერთოდ არ ჩამახვიდე რა. Და ჯობია ისე ვთქვათ ადგილობრივი ფეხბურთელი დავაკავოთ, ვიწვიოთ, ვინც თამაშობს, შეიძლება ვთქვათ კლასში განსხვავება იყოს, მაგრამ ის რომ ფიზიკური მომზადებით არ იქნება ვთქვათ იქ არაფერი, პირიქით ეს უფრო მეცირდება, ხო? რაზია ხა იგივე პოლონეთის თამაში ავიღოთ. ხო მეორე ტაიმში ფაქტიურად გუნდი ვეღარ დადიოდა. რაზია საუბარი. ხო ესე იგი რატო? იმიტომ რომ ბევრი ფეხბურთელები იყვნენ მომზადებლები. მარტივი თემა ვერ ერბინეს და წავაგით. ესეც არის. კი, ეგეც არის, კი, რა თქმა უნდა. იქ ფეხბურთს ხარეს ხსო თავი დავანებოთ მაგ შემთხვევაში. თან ახლა რასაც უყურებთ თანამედროვე ფეხბურთს. ეგ გუშინ იყო ეგ პრემიერ ლიგის ტური და ნუ რა ხართ პირველი წუთი და ბოლომდე იწყება გაურჩერე. ასაკს არა აქვს მნიშვნელობა თან. ვინც გადის მოედანზე ის ბოლომდე თამაშობს. ასე რომ ეს პროფესიონალიზმის თემა. ანუ კომპლექსური პრობლემები გვაქვს, კომპლექსური პრობლემები გვაქვს. რა ვიცი, მე დინამოს კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო წლის წარმატებით დასრულება ჩისკოს ჟურნალისტების სახელითაც ძალიან დიმალო, იმიტომ რომ ძალიან კომუნიკაბელური იყო და ყველასთან პოულობდა საერთო ენას, ასე ვთქვათ. კლუბს მინდა წარმატებები უსურვო მომავალ სეზონში და ევროტურნირებზე ალბათ მერე ვისაუბრებთ უკვე სეზონის ბოლოსკენ. მივიდეთ იქამდე. ხო, იმიტომ რომ არა, საინტერესოა, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ზონაში დინამო მოხდება ევროტურნირების ჩემპიონებით თუ სხვანაირად, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ნიკა წარმატებებს გისურვებ, შენ თავების იმედი გვაქვს ყველას ნამდვილად და ახალგაზრდა მწვლელების ქართველის პირველი ამრამდე ფედერაცია შეკვირდა რომ იქნება საქართველოს ნაკრების მთავარი მწვლელი დასახელებული. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. სპორტსაიმი დღეს ამით დასრულებულია. მომავალ შაბათს ჩვენ კლასში ხვდებით ერთმანეთს.
Thank you.